იდევერთ ხელ გითხარით თქვენი პარტიის შედვა და აქვე გითხავთ პოლიტიკის ანალიტიკოსების პოზიციაზეც, რომელიც რაღაც წამოვიდა, რომ პატარა პარტიებმაც უნდა გააცნობიერონ, თუ არჩევნებში დამოუკიდებლად გავლენ, შესაძლოა ხელი შეუწყონ ოცნების ხელისუფლებაში დარჩენას. ეს იაგო კაჭკაჭიშვილის მოსაზრებაა კონკრეტულად. ბატონ იაგოს აქვს ეგ უფლება და ნაკლები პასუხისმგებლობა განსხვავებით პოლიტიკური პარტიებისგან, რომლებსაც ასევე აქვს უფლება, მაგრამ მეტი პოლიტიკური პასუხისმგებლობა მართებს. აი ამ თემებზე მუდმივი ლაპარაკი აწყობს ხოლოდ ბიძინა ივანიშვილს. გაერთიანებაზე ლაპარაკი და გაერთიანების დასახვა ერთადერთ გზად ბიძინას დასამარცხებლად. არაფერ შუაში გაერთიანება ბიძინას დამარცხებასთან სინამდვილეში არ არის და უფრო მეტიც, ახლა რატო აწყობს? მუდმივად მიდის გაერთიანებაზე ლაპარაკი, მერე ეს გაერთიანება არ შედგება და როცა მკვიდრდება აზრი მცნარად მოსახლეობაში და მოსახლეობას აქვს ეს განწყობა, ერთობა, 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 ერთობა და იმის მაგივრად, რომ პოლიტიკური პარტიები მოსახლეობას მიუთითებდეს სად არის მათ განწყობაში შეცდომა ან სად არ არის მართალი და რა არის მართალი, ამის მაგივრად აყოლილები არიან ამ ფეხის ხმას და ამ ცნარ ას კიდე უფრო ამტკიცებენ. დავასრულებ და რატომ ისახიფათ გაერთიანებაში რას გულისხმობთ ამ შემთხვევაში? ბლოკებად გაერთიანებას, ბლოკებად გაერთიანებას, ბლოკებად გაერთიანებას, ბლოკებად გაერთიანებას გულისხმობ ნებისმიერ რაოდენობით ან ნებისმიერ ფორმატით, იმდენი შედგება რამდენიც მოხერხდება. შეცდომ არის სხვა რამეში, მე არ მოხდება ეს, რასაც გამარჯვების წინაპირობად დასახავენ ხოლმე და გამოდის მაშინ ლოგიკურად, რომ მოსახლეობამ უნდა იფიქროს, რომ რადგან ეს არ მოხდა, ესე იგი ბიძინა ვერ დამარცხდება. ამ დროს არაფერ კავშირში ბიძინას დამარცხებასთან ეს გაერთიანება არ გაერთიანებები არ არის. მე ბევრჯერ მითქვამს, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, განწყობები არის ძნელი შესაძლებელი. განწყობის თეორია ქართველმა კაცმა დაამუშავა, ხო, რომ ადამიანებში განწყობა რამდენად მნიშვნელოვანი, გადაწყვეტილებების მიღებაში რამდენად მნიშვნელოვან როლს თამაშობს. სამწუხაროდ განწყობები ზოგჯერ რაციონალურ გათვლით გადაწყვეტილებას აჯობებს. პატარა პარტია ვერ გადალახავს ბარიერს ბატონ კაკუასთან. ხო და უყურეთ, რის თქმა უნდა, არის რომ აი ოცნების ხუნაში წავა მანდატების რაოდენობა. მოდი ვნახოთ რა, აი მაგალითს მოვიყვან ხოლმე. მე სიმაღლის მეშინია ზოგადად და მაგალითად 3-4 ჯანდაბას 5 მეტრის უფრო მაღლი, 5-დან და უფრო მაღლიდან წყალში გადახტომა ვერ გავბედა, ვერ ვბედა, ვერც შეიძლება გადახტო, მაგრამ ვერ ვბედა. ამ დროს დავინახე, რომ პატარა ბავში გადახტა. დავინახე, რომ ჩემზე უფროსიც გადახტა. არც ერთს მოვიდა რამე და არც მეორეს. ანუ ფაქტები მეუნება ჩემი განწყობის საწინააღმდეგო რამეს. მაინც ვერ ვბედა, იმიტომ რომ განწყობა ვერ შიში ბიოლოგიური, ესე ვთქვათ, პროცესია და მარტო ფინიდან არ მოდის, მეშინია და მორჩა. 17-ზე ამოსვლისაც იმედი არ გეშინია. ხო, აქ არა, ზოგს ხო ლიფტში ამოსვლის ეშინია. მე მაგალითად თვითფრინავში ჩაჯდომა არ შემოლეს, მიუხედავად იმისა, რომ ყველა სტატისტიკი თვითფრინავი არის ყველაზე უსაფრთხო საგანი. რატო ყვები ახლა ამას ყველაფერს? იმიტომ რომ ესეთია ხალხში განწყობა. ამ დროს რიცხვები და გამოცდილებები გვეუბნება სხვა რამეს. სხვაგან არის გამოცდილება, გასაღები. 2003 წელს ერთად რო იყავით ხო და ამარცხეთ ჩევარდაძე, ტყუილია, ერთად არ ვიყავით არათუ არჩევნების წინა პერიოდში, არამედ არჩევნების მერეც კი არ იყო ყველა ერთად. გაერთიანდა არჩევნების მერე და არა არჩევნებამდე რიგი პარტიების. ოღონდ ჩევარდაძე დამარცხდა, ხელისუფლება დამარცხდა მიუხედავად იმისა, რომ 7%-იანი ბარიერი იყო. და ორი სახელმწიფო, მოქალაქეთა კავშირის და აღორძინების გარდა, რომლებმაც ჯამურად დაყალბების მიუხედავად, ჯამურად 21 მოქალაქეთა კავშირმა, 19 აღორძინებამ, ანუ ჯამში ხელისუფლებამ, ორად გაყოფილმა მაშინდელმა ხელისუფლებამ 40% მიიღო. დანარჩენმა ოპოზიციამ ვიღაცამ ვერ გადალახა, მაგრამ ვინც გადალახა, გადალახა 4-მა, ეს იყო ნაციონალური მოძრაობა, ლეიბორისტული პარტია, ბურჯანაძე დემოკრატები და ახალი მემარჯვენეები. მიუხედავად 7%-იანობისა 4-მა პარტიამ გადალახა ბარიერი. და იცით რატო გადალახა? იმდენად დიდი massa იყო შეთანხმებული ოპოზიციისთვის ხმის მისაცემად, ოღონ წასულიყო ხელისუფლება, რომ ყველა პარტიას ეყო ხმების რაოდენობა 7%-იანი. აი ეგ არის სწორედ უბედურება. ეს არის სწორედ უბედურება, რომ ჯერჯერობით არის მდგომარეობა, როცა დიდი ნაწილი მზად არის, რომ ეს ხელისუფლება წავიდეს. ოღონდ ეს ნაწილი არ არის მზად ოპოზიცია რომ მოვიდეთ.
Da tu ar măcaus opoziția, mașin vermit dis helisupleba. Amito ce-i nes națili, romelsați arunda helisupleba, mare asebe arunda, opoziția ramena era tunda da arți munot. Ara imașiro rametiv jobiuart, anar jobiuart, ara rom arcevani gaketos. Ce-i bizina Ivanișuis, ugept, on arugept, imupirata sobitra, upirata sobita, ugept, diceva nadzes, mașin clianat opoziția. Arugept, imupirata sobitra, upirata sobita, oriata stormeci, mogvigo, bizina Ivanișuina. Am upirata sobis mic. Ceva, dar gaertiane bar, gaertiane baby. Svata șori, zoriata stormeces. Zoriata stormeces, zogur gasot. Am deni partia iho. Cola partia gaertiane, dar n-ați mădrobi țin am de. Hom, cartul este. Coaliția este coaliția. Are hart martale. Uam ravi scoa partia iho. Macioris arsu și soniani. Esigo leiboristului partia, esigo Gheorghi Targamadzis, Cristian Democrat, ebi. Ogon, ca în scoe vitoria ta să amici. Da, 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 ure, agașe na tvesta. Și că de traico, mașini, mașini cu beuri partia, da, ehlat, oriata storme cici cu beuri partia, ogon mașini halhma, hmebi ganaci la beuri partia, ze, oriata storme ci ubralot, ert concretul partia, concretulat coaliția smicahma, dar am arto imitor coaliția și beuri vin mei cu gaertia nebul. Beuri vin mei, mandez gaertia nebula. Pizina Ivanișuli, edga miliardeli, da. Miu cheda, Timișaru, ce Mihaeli suplebis, șeț tome bida, dana și au lebe ma, pe urat gana, piroba, cartul iot snebis gama džuba, mi arci ma zeminda, dau cu ciotuali, halhi, maci brebis da, sarecki manca nebis, ima sluau se, dar cu ea. Ოცნების ბარათებს გახსოვთ? Ამიტომ მარტო ნაციონალური მოძრაობის შეცდომები იყო მთავარი გამპირობებელი ქართული ოცნების. Ოღონდ სამწუხაროდ აი ეს მერკანტილური მოსაზრებაც ბიზნესგან იმედი ჰქონდათ მუქთა ცხოვრების, ისე როგორც დღეს უკვე ოპოზიციის 90% პირდება ხალხს მუქთა ბჭყალებში მუქთა ცხოვრებას, 1000 ლარიან თუ 2000 ლარიან ხელფასებს თუ პენსიებს. Ამიტომ მე რისით მამინდა ხალხს? ევანდელ მოცემულობა. აი უყურეთ 2012 წელს ხალხს რომ ერთი კონკრეტული პარტიისთვის ქართული ოცნების tu s-ar mieța, ma, magram opoziția zero gada e nacilebina. Ra, ar da umar slebodit, mai zda umar slebodit, ratom, imitorom, mosahleo bizalian, didi, raodenoba, tanahma, iho, opoziție, spis, an ertispis, an beuristis, mieța, ma, on ca sulipo naționalului mozoba. Amito, ca ertieneba, an argertieneba, ci trazgana pirobevs, ca ertieneba, argertieneba, ai magalita, țarmo e direct, ori procenti ani huti partia, țalțar că veri la haos. Barriers, tu gaertian de bagada la haos. Ozda rua procent din conda naționalul mozroba zgaho pamde, hlara e knebar, uite, mama vali guacioneps, arțina, arțina, s-ar metole parapes, ubralut modi ciao tolotro, erti clianic bebia, naționalul mozroba, bishmebi davar quat, naționalul mozroba, da, orica spartia, se mitor ahla, imati hmebi, me, me, ce baro, copil ma coțma romeli, mem, hmamice, samahal gaertian de bas. Es hmebi, es hmebi, gada na. Ildeba, ogon de garari, halho, didi ubedureba, arts didi bednireba, arts didi ubedureba. Pizina Ivanișuis, amit arts arapeli akldeba, on arts arapeli emateba. 30% miigeps opoziția, naționalul mozdraobis, hmebis nacil și gulisco, dacă dam pizina Ivanișuis, argebe s-o enahaus. On de 30% ihneba, oci plus ati, tu ihneba, tutmeti plus tutmeti, ramnișveloba, ho, es hmebi hoarda i cargeba. Magram odi da gada vide, danar ceneb, ori procenti, ori procenti, ori procenti, da șevi cribe 5% ani partia, da mi vire 10%, ai zgana pirobeps, imas rom, ori pro calge tu Gavidodi Bobohidze parlamentul ver mohteboda, calge tu Gavidoda Hazaradze parlamentul ver mohteboda, calge tu Gavidoda Zurab Girci Jafaridze parlamentul ver mohteboda. Sinergia qualtvis ar gamodis ese tsvat, magra mere getqvit magalitebs pirikit roari, magra modi is rotsa rotsa khalkhi mzadari khelisuplebis dasamatsheblat, mashi gaertianebam sheileba sinergia moktses. Magram ekhla gavertiandit. Ამოხდება გადაბლახავთ 5%-იან ბარიერს, დიდი მადლობა ხალხს შემზეზრუნისთვის, ბობოხიძე მოხდება პარლამენტში, წეღან ვერ ხდებოდა, ხაზარაძე მოხდება პარლამენტში, ჯაფარიძე მოხდება პარლამენტში, ოღონდ ჰოი საოცრებავ, 30 პლუს 10 მაინც 40-ია და ბიძინა მაინც არ დამარცხდება. Anu amași arari, halho. Ჩვენ რაოდენობრივად ბიძინა 52 52 და გადაულახავი მანდატები ხომ არ წავა ქართული ოცნების ბულაბაში. სხვადასხვა აქ ხო? ამიტომ მოდი სიმართლე ვთქვათ. Și ერთი ხმით შეიძლება მეტი მიიღოს ბიძინამ. Ერთი ხმა წავა, ვთქვათ, ოპოზიციურ პარტიების მხარეზე, ერთი ხმა შეიძლება წავიდეს
imisrakia, cartulio cnebis pariz. On camar joba argam, joibisakits ki argam. Ubrale, otchnoci, chemis magivrat, otchnoci de erti, oleba camar joibul bizinas da. Ecla, bizina, Ivanișuis, otchnoci cauzdu, otchnoci de erti. Didat mișnolomani, mi-a es arim gonia. Guaid sule benro, raga tara sori gada tchotile ba miu khod kho. Tava pro Europul partie bisfareze, pro Rusul partie birom le bisase ve verga dala khob. Shkut procedi abani er tava anu erti terti ikne ba. Anu ara pes realura darche tsvis. Hamito modi vila para koti maze. Ra darts muneps. Aim gada utchotile amor chevels rom movi desda opozitsi sasar diplot bitses khva. Tak bodi shukti. Nato a upasukhis gebo politikuri partie bi. Khela politikuri partia romelis gaertianebaze laparakobs. Imitoro itsiaro khalks ese motsos, khalkhis smenas akhareben da andros aravin gaertianebistvis ar ari mzat, ertaderti partia vart romelis amas laparakobt ro khalkho miukhedavat imisa ro tkuen guls pkhans gaertianebaze laparaki. Are ეს არ არის საქმისთვის სასარგებლო და რომ სიყო სასარგებლო შეუძლებელია ამიტომ მოდი დავანებოთ ამაზე ფიქსტავი და დავაკვირდებით ევროპის ისტორიას და ერთიანებაზე ხო ლაპარაკობთ ივადევნა თამას თვალყურს შევთავაზებ შეიქნა გუშინა ხალი პარტია სულამი ახერხებდა შეიქნა გუშინა ხალი პარტია სახელა დაარქვეს ახალ და უამრავი ადამიანი გამოჩნდა რომელიც ვიდრე გადახვათ ამბებაზე ძალიან რთულია ჩემი მისტერი ეს ჩვენ გაგაცვატინოთ და გურამი ახერხებდა დავდივართ მე და თამას აი თან ახალის და თან სააკაშვილის განცხადება ამ კონტექსტში რომაც თქვა რომ აი ყოველი წასული არის წარუმატებელი კლონი კლონირება წასულებს და დასრულდა წარუმატებლად დაახლოებით ასეთი იყო პათოსით უზუსტი ციტატა არის ნაციონალური ეთახმები ეხლა წასულები ეხლა ჩვენი სათქმელი ჩვენ გვესმის თან იგულისხმებოდნენ არამიემელია თან იხსენებდა ეხლა წასულები სამწუხაროდ ნაციონალური ეთახმები ეხლა წასულები მართლა კლონები მგონია ნაციონალური მოძრაობის განსხვავებით ევროპული საქართველოს და რომელსაც ქონდა ღირებულებითი დაპირისპირება მიხეილ სააკაშვილთან და ჩვენ ეს წლების განმავლობაში დავამტკიცეთ, ხო? მაგრამ როცა ლაპარაკი არის პარტიათა გაერთიანებაზე, მაშინ ის ადამიანები, ვინც არიან, ვინც ამ ახალ პარტიაში შევიდა, გამოდის რომ ამ ადამიანების დაკეთვა გაერთიანება კი არა, ახალი პარტია ყოფილა და ახალი პარტიის მოთხოვნა. ეს ადამიანები თავს ვერ ხედავდნენ არსებულ პოლიტიკურ პარტიებში და სურვილი გამოთქვეს ახალ პოლიტიკურ პარტიაში. ეს ხო ორი ერთმანეთის საწინააღმდეგო მოქმედება. ანუ მე ვამტკიცებ, რომ გაერთიანება კი არ არის ხალხის დაკეთვა. პირიქით კიდე უფრო მეტი პარტიის შეთავაზება. აი ბატონო მაგალითი, როგორც კი გამოჩნდა ახალი პარტია, გამოჩნდა ახალი ადამიანები, რომლებმაც გამოთქვეს სურვილი, რომ აი ახლა მოვიდა ის პარტია, რომელსაც ზედა ჩვენ მოცნობობთ და ჩვენ აქ ვიარჩევთ. აქტიურობა მოქალაქეების აუცილებელი აქტიურობა და რაც ყველაზე უფრო მთავარია, ბიძინა ივანიშვილს უნდა დაუპირისპირდეთ არა დემაგოგიით და ვაი პროპაგანდით, აი ეგრეთ წოდებულ ფასებზე, ოღონდ გასვებით ბიძინასგან და განსხვავებით ამ ხელის ამ ოპოზიციისგანაც ჩვენ ვამბობთ რომ ხელისუფლების ხელში არის ფასებთან დაკავშირებით მართვის ბერკეტები ოღონდ მიშასავით ერთი ლარი უფრო სწორად გუბასანიკიძესავით ერთი ლარი მიშასთან მიდის ან ერთი ლარი ბიძინასთან ამას არ ვლაპარაკობ არც იმას ვამბობთ რომ ხელისუფლება შეთანხმებ მონოპოლიების შეთანხმებით ახდენს ფასების მატებას ბოლოს და ბოლოს ნაციონალურ მოძრაობაში თვითონ არის ქსელური მარკეტების მეპატრონეები. მაშინ რა გამოდის, რომ თავის თანამებრძოლებს ბრალს დებენ, რომ კორპორატიული შეთანხმების ფასებით ევაჭრებიან საქართველოს? ის რომ თურქეთში დავაგრძელოთ, მადლობა ამ თემაზე. ხო, ძალიან მნიშვნელოვანია, მინდა გითხრათ და სანამ დეტალებში არ შევალ, და თითეული ნაბიჯი ჩემის თუ სხვა ოპოზიციონერების თითეულ დაპირებაში. Ori da pireba șoriți în amdegubas ar da vina hap, alogicul robas ar da vina hap, ar da vina hap, Matul.